ერთი კაცი გაკეთებული განაცემობს ვარიანტი. რატომ გამორიცხავთ ამას? იმიტომ გამორიცხავ, რომ იმ ხელიან ზდარავი და ძალიან ჯანმრთელი ხალი იყო. ერთი კაცი მაგას ვერაფერს ვერ უზამდა. просто იცი რა იყო, მაშინ ან დანით უნდა მოეკლა, ან ტყით უნდა მოეკლა. ხელით ხელს ვერ გათიშავდა. 55 წლის თინათინ მანძელაშვილის ოჯახისთვის გამოძიების შედეგები ამ დრომდე ცნობილი არა. გარდაცვლილის მეუღლე მომხდარი შემთხვევის დროს დიასთან საუბრისას აცხადებდა, რომ ოჯახი დამოუკიდებელ ექსპერტს აიყვანდა. ამჯერად კი სამართალდამცავების სამართლიანი გამოძიების იმედი აქვთ. ისინი თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ და ფიქრობენ, რომ თინათინ მანძელაშვილი რამდენიმე ადამიანის მიერაა მოკლული. ექსპერტიზას ველოდებით, ჯერ მე ჩემთვის ეს უცნობი და ნაცნობი არაფერი არ არის. რაც იყო, რომ გადაიღეს ეს ანალიზები, აიღეს სურათები, გადაიღეს ყველაფერი. თუ ესენი არაფერს გააკეთებენ, მერე ჩემსაც მიმართავ მე ჩემსაც მერე მოვნახავყაც. რას აპირებს მე? გავასაჩივრებ, უმაღლესი გავასაჩივრებ, თუ კი სადმე რამეა, ყველაფერს ყველა ძალას ვიხმარებ, რომ გალეწრები ვიპოვო. სოფელ ზეღდულეთში რამდენიმე დღის წინ 55 წლის თინათინ მანძელაშვილი ჩამოხვჭარი ნახეს. გარდაცვლილის სხეულზე სხვადასხვა სახის დაზიანებები აღენიშნებოდა. საქმეზე საგამოძიებო უწყებები ამ დრომდე მუშაობენ. ექსპერტიზის შედეგები რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი.